მე ვარ ანდრია ხარაძე, 9 წლის. ვსწავლობ 31 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთის თამაში. უკვე ერთი წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. რომ მივედი მწვრთნელმა შემამოწმა და დამაყენა დაცვაში. მე მინდოდა თავდაცვაში, იმიტომ რომ ბევრი გოლი გამაქვს. ახლა ვთამაშობ მარცხენა ფლანგზე და შევეჩვიე ჩემ პოზიციას. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა კარის დაცვა. მყავს ორი მწვრთნელი, გიორგი ფაღავა და თორნიკე ბურკაძე. უფრო მხიარულია გიორგი მასწავლებელი. თორნიკე მასწავლებელი არის უფრო მომთხოვნი და სერიოზული. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისება არის ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს მატაობა. უკვე მქონდა 25-მდე შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამამახსოვრდა დინამო ბათუმთან მატჩი. იმიტომ რომ დაძაბული თამაში იყო და 7-6 მოვიგეთ. მაგ თამაშში გავიტანე ორი გოლი და ვიყავი ერთ-ერთი საუკეთესო. 5 წლის რო ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე რომ ფეხბურთელი გამხდარიყავ. იქამდე მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. თამაშს დავიწყებ დინამო ბათუმში, გადავალ პსჟ-ში, გადავალ ბარსაში და დავამთავრებ იქვე კარიერას. ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 35 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები ბიზნესმენი. ბევრი ფული რომ მექნება დავეხმარები გაჭირვებულებს. პირადად ჩემთვის ვიყიდი თვითმფრინავს. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ალექსანდრე მიქელაძე. ყველაზე მშვიდია ქრისტინა საფარიძე. ყველაზე წელკი არის ჯონი აბაშიძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და სიმპათიური. ცოლს რო მოვიყვან ვიქნები 22 წლის. შვილებს დავარქვე გიორგის და მარიამ. ჩემს ცოლს დავარქვე მირანდას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თამუნა აბდივა. იმიტომ რომ არ ყვირის, გვეხუტება, მშვიდია, ლამაზია და ბევრს გვეხუტება. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ ნაკრებში გამომიძახებენ. ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებ ორი ნომრი. სახლში ვცხოვრობთ მე, ბებია, ბაბუა, დედიკო, მამიკო და ჩემი და. კიდევ მინდა მყავდეს ორი ძმა. ჩემი და არის 8 წლის და ჰქვია ელენე. ის არის ლამაზი, პრანჭია, ნერვების მომშლელი. ნერვებს მიშლის, როცა ტელევიზორს ვყურებ. ჩემი აზრით ელენე რო გაიზრდება, გამოვა ექიმი. მამიკო არის მშრომელი, სიმპათიური და მხიარული. დედიკო არის ლამაზი, თბილი, საქმიანი და ზრუნველი და საქმიანი. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს მექსიკურ კარტოფილს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, დღესვე გამომიძახებდნენ ნაკრებში. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ამერიკაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა რომ მქონდეს სისწრაფის სუპერძალა. არა ვარ, მე და კაია. რაში დამჭირდება რა ვიცი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, კარგ ხასიათზე ყოფნა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.